Gheorghe, tu când ai găsit un pirul șe care tuas, inflația romelmas tot 5% mi-a acționat, s-a cartulat scheli supleba, am cuela persas tradițiulat, xnis sagareo pactorebit, mașini de cât aragiareps și da pactorebs an arastor economicur politica. S-a interesat ma ureblistuis, tu când rogor axnit, imas rătzili și izleba conte să iam problemi zdrus. Și da economicur sakit heps, rats ver martav, cu atât tauroba, man sudat martavs, da zogadat misi politici izbralia, da aseve sagareo factore, psat globalur, nici nu lobas, ajam sakit heps. Mogu să mă uit, schade, sagareo factore, zogadat, ce se conduce, mukmed, somot, helisuple, roca, helsișvers, holot, amis, care ne sulet, utipari, sakcele, mi domrom, u canaskan leuric, le smadze, casac, otrebit, metat. Igruzno, titlul meu calcem, GBZ, ara sorida, ara efecturi economicuri politica, sahem ciposho, ote peusak et seheba, magalitat sa igiwe, șegulia, argi magalit mogu, nu sa tu ai spaseptan, tak au șegulia, rat om ari se smișulani, mitom rom, sa tu ai spasebi, ara marto, tawat sa tu ai zemokmede, sa ara met producte bis, zardar, articulat cu ala perda, kverc ze ara janzi, da, șem de kvenc, hovel driur, mohmare bis producte bis, rasa suceapt. Da, акцизи უკანასკნელი 4 წლის მანძილზე გაორმაგდა ქართული ოცნების პირობებში. Და ეხლა акцизი რო გაუქმდეს მაგალითად მინიმუმ 40 თეთრით გაიაფდება бенზინი, რასაც თან ზდევს თავისი არსით პროდუქტების გაიაფება. Რატომ არაკეთებს ამას? Მოდი ესეც აგვიხსენით, რატომ არაკეთებს თავრობა ამას, რატომ არ დგამს ამ ნაბიჯს? Იმიტომ რომ არაფერი არაეფექტურად უყურებენ აი ამ politicas da goniat rom bevri puli unda shediodes biudjetchi amsakhit imito ro sak sakmaot didi puli shemodis amsakhit aktsize sakhit biudjetchi ogot mere ak mnishnolovani ambavi aris brashi ikharjeba es qveloper kho ertis khre kartuli otsneba gveloparkebo da kamrebi shemocheris politikaze ras tavisi asxit arsi tsesi da rigit unda nishnavdes administratsiuli kharjebis shemtsirebas pirlol rikshi da is puli rats korruptsiashi da sakhmtsipo sakhsrebis flangvashi ikharjeba agar unda ikharjeba წესი დარიგით, ხო, ეს არის ამ ყველაფრის ლოგიკა. Მაგრამ სინამდვილეში მივიღეთ პირიქით, რომ მოქალაქეებს დააწვათ დიდი საგადასახადო ტვირთი და პარალელურ რეჟიმში არაეფექტური ეკონომიკური პოლიტიკით კიდევ უფრო და უფრო უძვირდებათ ყველაფერი მოქალაქეებს, მაგრამ ამავდროულად საბიუჯეტო სახსრებით, საბიუჯეტო ფულით კი ბატონო, მას აქვს საზრდოობენ კორუფციაში და სახელმწიფო. კი ბატონო, მოკლე ვადიანი ამოცანა აქვს. მიიღოს ფული და არჩინოს ასე ვთქვათ პარტაქტივი მათ შორის. Მათ შორის, ოღონდ მარტო აქციის ხო არ ეხება ეგ მაგალითად დღგ-ის გადასახადზე ხება რომლის განახევრების შემთხვევაში ასევე მნიშვნელოვნად შეიძლება გაუიაფეს დაგიბრუნდება ანუ ყველა ხელისუფლებისთვის არის ძალიან სახიფათო სოციალურ ნიადაგზე აფეთქება იმიტომ რომ შეიძლება არაპროგნოზირებადი გახდეს რამე მაგრამ მთავრობა არ აღიარებს საერთოდ აი ამ პრობლემებს და ამბობს რომ აი კოვიდი და სხვა საგარეო ფაქტორები ჩვენ კარგად მუშაობთ Ecitra mai interesează, ai rogura, tauruba, satavisot, ați obili schema economicuri care mo im guaratru mai za mai zare și niamis. Da, ar fi cropsro mai și aizleba halhi au bunt des socialur niadag. Oșat cu așa smat harem cinevat didat, da, picrobedro propagandi tamas cadala haven. Ai rogura, ai moți obili es economicuri sistema sa cartoloși. Corupție este. Ეს ახასიათებს ზოგადად, რომ თუ კორუფცია მრავალშრიანი გახადე, და ამის გამოსულება ხა კაცმარტოს ქონია, ხო? Წინის წინა ხელისუფლებაში ასე ვთქვათ. Თუ კორუფცია ყოველას არ ეყოფა, მითუმეტეს ახლა ძალიან დაბალ დონეზე ხა პატრულზე თუ ვილაპარაკ, ესენი ფულს არ იღებენ, რაც მაგალითად შევარნათ. საშუალოში გაგცემს პასუხს, რომ ყოველ წლიურად ეს კორუფციის დონე უფრო და უფრო ქვედა შრეებზე ჩადის. Tu ați randenime celistim sau brobdita centralul ხელისუფლებაზე, მათთან დაახლოებულ კლანებზე. Ახლა ძალიან მარტივად შეგვიძლია ვილაპარაკოთ ადგილობრივი თვითმმართველობის მინი კლანებზე. Აი, 4 კაცი დაიჭირეს მერიაში ახლა კალაძეს. Ვისაც კი შესაძლებლობა აქვს, ასე ვთქვათ, კორუფციით ხელი მოითფოს, ან სახელმწიფო სახსრების ფლანგვით, უხაირათო ხარჯვით, ყველა ამას, ასე ვთქვათ, ამით სარგებლობს და ნათელი მაგალითები წარმოადგენელი
Ce grul cartului ponti, soret. Ei, magazare, heba. Nu, ce grul. Sustat, magazare, heba. Ohot, cu ce se bat, ca o gzele, ho? Ohot, am paralel regim și ce unde goasodez, rata mocmedev, se spactore, zalem nișonunat. Imitom rum, adamia nebiaren, zalem, muțcula debi, zugadat, economicul s-a chetheb. Și aia, mi-am idaro, zalem, țiredat, zalem, ghinot, statistica, ram de natul iponicul. Agaldat. Oveli meuri adamiani, socialura, tautsueli aris, ambrulauris municipalitetii, unși, lentehși, țagerși, da mestieși. Huti, asetii catastrofe. Ert region și practicul acesta. Oveli mesami adamiani. Mestia, soaneti, ho, da. Racea da mestia. Ragane. Oveli mesami adamiani. Racea da soaneti, da. Socialura, tautsueli aris, haragaulși, Kedashi, Huloshi, da, ce aturași. Asta e vorba, sunt scovele meut, herocari, socialul tău, cele dușeci, Ahmetashi, Honshi, Tetrița, Roșii, Huahevši, da, se șemne. Ai am irobepsi. Sașualot Rogori, am tel cu Ganashi, este ghi. Oveli mesame. Sașualot sau sau milion de ani. Anu, mod geamura ta, uite. Utasi, atas, Adamianze. Meti, Klaus, Romlevitarian, Hatake, Bida, Socialul, Daucel. Anu Adamianeps, Romesac. Tu ce bolo monacemit? Meti, Georgi. E, Otar Lursmanashvili, Zura Lursmanashvili, Alua Lursmanashvili, Lursmanashvili, Koba Lursmanashvili, are Haragaulis meri. Modi ase vtkvat, magal doneze aris korupcia es. Anu tenderebi da mteli ambavi ase magal golshi, kvedar golshi uke, rogorc ambobt, municipalitetebshits. Chamovida es mandats puli ishoveba, ase vtkvat. Sašualor goli davarkvat. Es ari erti natsili problemis, kho, raton vart ik Imitorul sau brodzita, tu ai făcut sudatari, da. Modul parcot gamu sau lips. Meore am băut națiile, aris problemis populism. Eu sunt populismi, aramat umbrele scobi scrida, aramat opoziții scrida. Ai rasahis. Ai magalitat, ai echla sau brodă, baton Mihaili. Nu, inflația, țin sau ida, da, zanim tuli situația, ho. Ucana scoli, uriț alisman zilze, macioris, misi gundi roțai cu helisuplebași, Pulis masa, ca izarda urmuci procentit. Tam zi, misi gundi țari pasuhi zgebel. An, rodesac, covidze, odșeleba, medicamentul sargamic, hotinebe, dau asrule. An, rodesac, covidze sau brot, covidze roțav sau brot, covidze martis arasori politica, tavidanbe, taicho, rodesac, teli kvehane, taichura, mași rodesac, titorul adamianiho, impicirul. An, rodesac, populism ze, an, rodesac, populism ze sau brot, podișim omitrovia. Lelostan, da, ca și eu. Ce uzlebelia, cam rebișem ucere politica arsevode, ce uzlebelia, Adamian, schoreba, ca uzlebelia, magaltet, lelos, gegmișem, hoașic. Romelz, marșal, ce-a Georgi, hoelaz, da, arta. Romelz, marșal, am magit asta, am ca hurdeba. Romelz, marșal, gegmișem, da, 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 3 miliardiani sa garantio fondi unde arsebodes, romelis credits gauiapes benzis. Ase 2 miliardiani fondi unde arsebodes, mtsire da sašualo biznesistvis. 1 miliardiani fondi unde arsebodes, inovatsiebis dasafinansirebodes. Es lilos tsinasarcheno program. Levanistvis ra. Ase magadat imisatvis rom quradreba gadaetanat lelo mevaxsheobis tsinaagdek kanon proekti shekhonda sul chota khnisin parlamentshi, kho? Rats chota ara normaluri ambave, imtoro Israelul sulet schvagan ar gata tani. Problema, cheli suplebași, da? Cheli suplebași, are sora economicul gegmași. Dar sa banco sectorii am șepcoși. O, o, trode să-ți mei uaxe obaz, da? Banca bis demonizează, sau rot? Ucați raut. Mei uaxe obaz, da? Banca bis demonizează, rot? Sau rot? Acum e naționalul nostru obaz, unda ga oxenez. Romelis, aseveți ina sa arcenut. Adamianeps, populist unat, agere de dam, trebuie să haudaro, ai mei uaxe, sa zis gari banchirebi, da, așa, mati lider.
Mihail Saakashvili. Oh, refinansirebis gadakvazze unda vilaparakot. Mashin sakhmtsipos, ra refinansirebis, gadakvaz. Randomnat gauzarda sakhmtsipos. Erti tsami. Ar damisrulebia ra. Ar damisrul. Me 11 sko ar gamitsqvetinebia. Me mak upleba rom gamuqveto chem partiasa da. Sva partiebs shoris ra svaobebia. Amito me mgonia rom populizm zogadat. Ares storia ასეთ საკითხებთან დაკავშირებით ლეიბორისტებზე ხო არ გაქვთ რაიმე და მერე მიწევს შესაძლებლობა გიორგი. როდესაც ქართულ უცნებას ვეჯიბრებით პოპულიზმში ეკონომიკურ ნაწილში ეს პირველ რიგში ადამიანებს ბანკების ნაწილში მე გეთახმები საჩორის ივანიშვილმა როდესაც წამოწია ეს თემა კიდევ ერთ გავიხსენებ შემდეგ იყო ეს შეჯიბრება 2018 წელს ნაციონალური მოძრაობის რამდენიმე წარმომადგენელმა შეიტანა კანონ პროექტი უცხო ქვეყნის მოქალაქეებს ქალაქების რეზიდენტების წინააღმდეგ ასე ვთქვათ აქ რომ შრომის უფლება და შრომა ზოგადად გაუარესდეთ და გაურთულდეთ უცხო ქვეყნის მოქალაქეებს. სხვა შორის ის ადამიანები რომელსაც ეს კანონ პროექტი შეიტანა და აქეთ გადაგქონდა ეკონომიკური ისრები რომ აი უცხოელები გვართმევენ სამუშაო ადგილებს. ეხლა ლელოს ლიდერი გახდა სამომე სამად. გასაგებია. მოდი ასე ვქნათ. ამიტომ ლაშა, მოდი თქვენგან დავიწყოთ პასუხის გაცემა. ერთი წინადადება, კი გიორგი, არ არის პრობლემა ბძანეთ. ამიტომ ამაზე კი არ უნდა ვილაპარაკოთ. იმაზე უნდა ვილაპარაკოთ ადამიანებს როგორ გაუიაფთეთ ცხოვრება, ხო? რომ უნდა გაუიაფთეთ შესაბამისად. გადასახადები უნდა დაიწიოს და სწორი ეკონომიკური პოლიტიკა უნდა ვაწაროთ. ოღონდ ადამიანებს კი არ უნდა ვატყუებდეთ იმისთვის, რომ წინასწარჩუნოთ ხმა მოგცენ. ადამიანებს უნდა აუხსნათ რატომ ვართ იქ, სადაც ვართ. და აი ახლა და დახმარება იმას, ვისაც ეს ნამდვილად შეიძლება. მადლობ, კი, არ თავდება ჩვენი გადაცემა. მოსგებლობა არის ოპოზიციისაც. დავიწყოთ იქიდან, რომ ხელისუფლება ხელს ითფობს ადამიანების სიღარიბეს. ადამიან ხელისუფლებას აწყობს რომ ადამიანები იყვნენ ღარიბები, იმიტომ რომ ამ გზით ასე ვთქვათ ადვილად ახდენს მასზე ზეგავლენას. მე მინდა რომ კონკრეტული ფაქტებით ვისაუბრო და კონკრეტული მაგალითები. აი მაგალითად სამეგრელო ზემოსვანეთის სოციალური მომსახურების ცენტრის უფროსი არის ასევე ასეთი ავთანდილ სკვიტარია, რომელიც წინასაარჩევნოდ ღამღამობით დადის ხოლმე სოციალური მომსახურების სახლებში ღამღამობით ხაზგასმით, რომ უფრო დიდი ფსიქოლოგიური წნეხი იყოს ადამიანებისთვის და აშინებს რომ აი თუ კარგი ბიჭები და გოგოები არ იქნებით, თუ კარგი ადამიანები არ იქნებით და არ მიხვალთ ქართულ უცნებას ხმას არ მისცემთ. სოციალური მომსახურების პენსიას ასე ვთქვათ მოგიხსნით. აი ამ გზით ცდილობს ქართული უცნობა ფონს გავიდეს. ეხლა რა არის გამოსავალი? გამოსავალზე მე წინა რეპლიკის მანძილზე ვილაპარაკე, რაც მესახება გამოსავალ და რაც ასევე არ მესახება და რაც არის არასწორი. ოღონდ რატომაც ჩემო კოლეგებმა პრულად მიიღეს ეს ნაბიჯი და ამაზე არ ვილაპარაკოთო და არა, ამაზე უნდა ვილაპარაკოთ, ამაზე უნდა ვიკაბათო ზუსტად ჩვენ შორის პარტიებს შორის რა განსხვავებებია, იმიტომ რომ არ არსებობს ერთიანი ოპოზიცია თავის არსით, ამას ხელისუფლება აჯეროს პირველ რიგში ადამიანებს, რომ აი ესენი ყველანი ეს ოპოზიცია, ეს ერთია, ერთი შეეულია და ყველანი ერთიანად სუდები არიან. და მე არანაირი სურვილი არ მაქვს ჩემი პარტიის ხედვები მაგალითად იგივე აფილირებული იყოს და ყოლობის ნიშანი იყოს მაგალითად ბატონი გახარეს გუნდთან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სხვაობები გვაქვს, ხო? ამ ნაწილში მე მგონი მე და ლევანი ბოლო რეპლიკის მანძილზე შევთანხმდით. ამიტომ ხო, ჩვენ შორის არის განსხვავებები, ადამიანებმა უნდა ნახონ ეს განსხვავებები, მათ შორის უნდა ვიკამათოთ ამასთან დაკავშირებით. ამიტომ კაფეოდ გამოუკვეთე რა არის არასწორი და რა კაფეოდ გამოუკვეთე რა არის. მაგრამ უნდა ნახონ ასევე რა გადაკვეთის წერტილებიც გაქვს დარმა. ამისთვის არსებობს ამისთვის არსებობს მსჯელობა და ამისთვის არის კამათი, ხო? ამიტომ გამოსავალი დიდი და გზელოდიანი გამოსავალი. რა თქმა უნდა, ხელისუფლების ცვლილება და სწორი ეფექტური ეკონომიკური პოლიტიკის გატარება, თუ ამ შემთხვევაში ეკონომიკურ პოლიტიკას ვსაუბრობთ, თუმცა მარცხაჯულების სისტემა ითქვა და ამასთან დაკავშირებითაც იგივე არის. მე მაგალითად ვერ ხვდები ოპოზიციას რატო აქვს მოლოდინი დღესდღეობით პარლამენტში მარცხაჯულების სისტემის რეფორმაზე მსჯელობა რამე შედეგს რატო გამოიღებს საერთოდ? ვერანაირად ვერ ხვდები. მაგრამ მოკლევადიანი გამოსავლები, ხო, მოკლევადიანი გამოსავლებს კიდევ ერთხელ შევაჯერებ. კი, ადამიანის ცხოვრება უნდა გაუიაფდეს. ეს არის მთავარი ამოსავალი პრინციპი. ჩვენ პოლიტიკოსების ვალი არ არის ვილაპარაკოთ რაც უდათ არის ყველაფერი ამ ქვეყანაში. პოლიტიკოსების ვალი არის ადამიანების საკუთარ ხედვებში დაარწმუნონ და გამოსავლები შესთავაზონ. კი, ეგ ნიშნავს სწორი მონეტარული პოლიტიკის გატარებას და არა იმას, ეხა ფულის მასას რო ბეჭდავენ ამ პრემიერ-მინისტრის პირობებში, ან წინა პრემიერ-მინისტრის პირობებში, რამაც სავალალო შედეგები მივიღეთ, იმიტომ რომ ცხოვრება გაუძვირდათ ადამიანებს და ფასები გაძვირდა ბევრი რაღაც. ეს მათ შორის ნიშნავს, რა თქმა უნდა, საგადასახადო
პოლიტიკის შეცვლასაც. ის რომ გადასახადები უნდა შემცირდეს, რაც იმას ნიშნავს, რომ ადამიანებს უფრო მეტი ფული დარჩებათ. ერთის ხრ პირდაპირ, ანუ უფრო მეტ ფულს მიიღებენ მოგებისა თუ საშემოსავლო სახით, ან მეორე ირიბად გაუიაფტება ცხოვრება, იმიტომ რომ სხვადასხვა გადასახადების შემცირების სახით პროდუქტი მათ მაცივარში უფრო მეტი გაჩნდება, ვიდრე დღეს არის. აი დღეს რომ მაცივარს გამოაღებს და სამი კვერცხი აქვს ადამიანს მაცივარში. ის სამი კვერცხი კი არ ექნება და ნახევარი პური. არამედ ექნება ორი პური და 10 კვერცხი. აი ამაზე ვსაუბრობ სინამდვილეში. ადამიანების ცხოვრების გაუია უნდა გაიაფდეს და არა ბიუჯეტი ივსებოდეს, რომელსაც მე სახელმწიფო პირდება რომ სწორ მიზნებში დახარჯოს და განკარგავს პოლიტიკური მიზნები. მე ხარჯავს 1000 იდიოტობაში. აი ერთი მაგალითი შემილია კიდევ ერთხელ არც ისე მსხვილი მაგალითი, პატარა მაგალითი, რამდენი იდიოტობაში ხარჯავს ეს სახელმწიფო. იდეოლოგიური წინააღმდეგობა გახლალაშასთან ეს ავტონომიური რესპუბლიკის ერთ-ერთი სიპი არის სულიერების ცენტრი და შეგიძლია წესდება აი და გუგლოთ ნებისმიერ ადამიანს მიმართო და გადაშალოთ სხვა სამსახურებიც არის მანდ მხოლოდ მანდ არის დაფინანსება აი ამ სულიერებს ისტის საქართველოს მოქალაქეების სულიერებაზე ზრუნავენ საქართველოს მოქალაქეების სულიერებაზე ზრუნავენ და აფხაზეთის ევროპაში საოცარი სამსახურები ადამიანების სულიერების რუმა კი არ არის. სახელმწიფოს ვალი არის ადამიანების ცხოვრების გაიაფებაზე და კეთილდღეობის გაუმჯობესებაზე.